მოგესალმებით, ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს ჩვენ განვიხილავთ აი ამ მარტივ ნაქსოვს. ეს უფრო დამწყებ ქსოველებს დაინტერესდებათ. ნაქსოვში გამოყენებულია ორი სახეობის ქსოვა. ერთი არის ჩვეულებრივი, წინდისებური ნაქსოვი, რომელიც, ესე იგი, წაღმა მხრიდან წაღმათვლებით იქსოვება, ხოლო უკუღმა მხრიდან უკუღმათვლებით. და მეორე ნაქსოვი, ეს არის ინგლისური რეზინი. ეხლა როგორ გამოვიდა აი ასეთი ნაქსოვი? მე გამოვიყენე ორი განსხვავებული ზომის ჩხირი, 3 და 4 ზომა. ქსოვის დროს გამოვიყენე ორი სიდიდის საქსოვი ჩხირი. ერთი 3 ნომერი და მეორე 4 ნომერი. 3 ნომერი ჩხირებით მოვქსოვე წინდური ნაქსოვი, რომელიც წარმოდგენილია წაღმათვლებით. ხოლო ინგლისური რეზინა მოვქსოვე 4 ნომერი ჩხირებით. ასე იმიტომ გავაკეთე, რომ უფრო მეტი ვიზუალური ეფექტი ყოფილიყო ნაქსოვებს შორს და უფრო მკვეთრი განსხვავება.
ჩვენი ქსოვის გაკვეთილი მიუახლოვდა დასასრულს. დაიმატეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარისხი ლაკი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ დადებული ახალი ვიდეო გაკვეთილები. მომავალ შეხვედრაზე.